იყო. ბატონ ლევანთან ვიწყებთ საუბარს. ბატონ ლევან, თქვენც მოусმინეთ ახლა ამ აუდიო ჩანაწერს. თქვენი აზრით, რამდენ მართვადია ეს სიტუაცია და თუ ფიქრობთ, რომ მართვადია, საიდან არის მართვადი? მე გამიჭირდება ახლა გითხრათ, საიდან არის მართვადი, იმიტომ რომ საქართველოში გარგინთ შორს მიდიოდეს პარიზის საქმე, ბოლოს მაინც ერთ-ერთში იყრის ხოლმე ყველა მართვათავს. თუ ჩვენ არ მართავთ, ისე იგი ხელისუფლება მართავს. სამწუხაროდ მე ძალიან წუხარ, რომ ასეთი დასკვნების გაკეთების საშუალებას გვაძლევს ერთ-ერთი პარტიის ლიდერი, რომელიც თითქოს ოპოზიციაში და თითქოს და ასე შემდეგ. ფაქტი არის, რომ როსი კიწმარშვილის მოქმედებების შედეგი არის ის მძიმე ვითარება, რომელ ვითარებაში თქვენ გიწევთ მუშაობა, მაგრამ ზოგი ჭირი მარგებელია ქართველ ხალხს უკთავს. გაირკვა რა პოტენციალი აქვს მაესტროს, როგორი ჟურნალისტები ყავს. საზოგადოებას დიდი ხანია ჟურნალისტებისადმი სიყვარული და პატივისცემა არ დაუდასტურებია და ახლა არის ამის სურვილი საზოგადოებაში, პოლიტიკურ პარტიებში, ცალკეულ ადამიანებში და მე გიდასტურებ პატივისცემასა სხვებთან ერთად, რომ მძიმე ვითარებაში თქვენ თავს ართმევთ ამ საქმეს, ძალიან რთულ საქმეს. ჩვენ ვიხარია, რომ ჟურნალისტური კორპუსი ერთიანია და ყველანაირი სხვა მცდელობები, მე დაკვირვებულიც კი ვარ, რომ ვიცნობ რა ბატონ ეროსი კიწმარიშვილს, ერთი ორი სამი ჟურნალისტი როგორ ვერ გადაიბირა, ეტყობა მაინც სხვა დროა ახლა და სხვა ქარი ქრის და სხვა სივა და ჟურნალისტებსაც სხვანაირი წარმოდგენები აქვთ, რაც სასიამოვნო არის და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ჩვენ ცალსახად ვხედავთ სიტუაციას. ბატონ ეროსი მართალი არ არის. საიდან იმართება, ვინ მართავს მას, მას შეუძლია თვითონაც დამოუკიდებლად არ იყოს მართალი. მაგრამ არსებული ვითარების ანალიზი საშუალებას მაძლევს ვიფიქრო, რომ ხელისუფლება მონაწილეობს ამ საქმეებში. ეხლა ვინ არის ინიციატორი, ხელისუფლება, ბატონი ეროსი, ვინ ასრულებს აზეფის როლს, ვინ არის პროვოკატორი და სხვა, არ ვიცი, ვერ გეტყვით, ვინ ვისი წილი რამდენია. მაგრამ ახლა ისინი შეხმატყილებულად თამაშობენ და სამარცხვინო და თავის მომჭრელი იყო პატრულის მოქმედება თქვენ სეზონში იქ ნოცუბიცეზე, როდესაც ისინი დამოუკიდებელი ქვეყნის პოლიციის დანაყოფი ემორჩილებოდა მოქალაქე ეროსი კიწმარიშვილს, რომლის ყველაზე მაღალი თანამდებობა იყო საქართველოს ელჩი რუსეთში, რომელიც ამჟამად მათ დირექტორს უფროს და ასე შემდეგ არ წარმოადგენს და სულად გაუგებარი იყო. ეს სირცხვილია, იმიტომ სახელმწიფო სტრუქტურა ემორჩილებოდეს ვიღაცას და ეს ვიღაცა კიდე ხატავდეს და ლაპარაკობდეს იმაზე, სახე შეინარჩუნა, რომელი სახე უნდა შეინარჩუნოს კაცმა, რომელიც 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ მივიდა სამსახურად მიხეილ სააკაშვილს. რა სახეზეა ლაპარაკი, როდის ჰქონდა მას სახე და რა უნდა შეენარჩუნებინა? 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ ეროს კიწმარიშვილს არანაირი სახე არ გააჩნია ჩვენ საზოგადოებაში, არანაირი პატივისცემა მის მიმართ არასოდეს არ ყოფილა და იყო, თუ იქნებოდა ოპოზიციაში და რამეს გააკეთებდა ხელს, არავინ არ შეუშლიდა. მაგრამ მე როგორც ვატყობ, ქართულ პარტიას რაღაც პრობლემები აქვს. მე იმ პარტიის სახელით გეუბნება, რომელიც ბირთვი ჩვენ შემენარჩუნებთ 32 წლის მანძილზე. არ კიდე 6 თვის მანძილზე სამი კაცი ვერ შემენარჩუნებია, დღედაღამე ცვლილებები არის და ეს საუბრებიც აჩვენებს, რა ორღობის პოლიტიკასთან გვაქვს საქმე, თუ თბილისში, თუ პარიზში, თუ პარიზი იყო, რა თქმა უნდა. ბატონ ლევან, რაც შეეხება ტელეკომპანიას და მის მაუწყებლობას, როგორ ფიქრობთ, თუ კი ეს ჯდება ხელისუფლების ინტერესში, თქვენი თქმის არ იყოს მნიშვნელობა, მართლაც არ აქვს ინიციატივა, საიდან მოდის და დაუშვათ ვინ განახორციელა შემდეგ ყო ფიზიკურად ქმედებები, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა საშიშროება დაუშვათ იმასთან დაკავშირებით, რომ შეწყდეს ტელეკომპანიის მაუწყებლობა, რადგან ეროსი კიწმარიშვილი აცხადებს, რომ ის აპირებს დამოუკიდებლად იმაუწყებლოს იმავე სიხშირეზე ტელეკომპანიის ოფისიდან, სადაც ჩვენ აქამდე ვმუშაობდით, თუმცა მარეგულირებლის პოზიცია აქამდე ასეთია, რომ მაესტროს აქვს უფლება საიდანაც უნდა იქიდან იმაუწყებლოს და ამ ლოგიკიდან გამომდინარე შეიძლება ეს ვერ განახორციელოს ეროსი კიწმარიშვილმა, მაგრამ თუ ხედავთ საშიშროებას, რომ რაღაცნაირად მოხდეს ჩვენ საქმიანობაში კიდევ ერთი და უფრო უხეში ჩარევა, რომელიც თქვა შეგვაწყვეტინებს ჩვენ ამ ეტაპზე. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებას რო ჰქონდეს უნარი და გამბედაობა, რომელიც ხანდახან აქვს ხოლმე, მაგრამ ბოლო ხანებში ასეთი გამბედავი და თავამი აღარ არის,
ماشین نیز گایت هم شد با بسو واریام سر بس مخته انترستان دا کفشه بود کاری دروز اولا مونهیدن هست هر مخته پیروال دره بشی تا خیلی سپلو با چونی بیتسنم چونی خیلی سپلو پیروال دا منوره درست مکنه درسخونی اصلا داو پیکره بلاد دا اوازو اخلا میامه سرولی ماشین دکرات سکمشی که ایر که دیپلوماتی رو کارپوسی تلیم سپلو چرتولی هم سکمشی دا ماشین دکرات ژورنالیستی ما از قبل از دشوانی پاکتوریا اچوانی سرچلون نبا ژورنالیستی بی سرچلون نبا شنده که اخلا مایستوشی پروبلم بیشه نا پیردا پیر نیشنالس ما اوز که بلو بسادنی ما تامو گیره بلو بسن ما تاشینبت این بیتاره باشی رو چاند که چه بنا مغالی ریتینگی از بد غیصت را اصلا ساینترسو ایده بگانه خورسیلا که البته ما تامر چور بلیشون رو تورمه مرتور پارتی از ارموچی پروچنتی از پیزی نایوانی شد تورمه چوید متی در ایر که وارد جندی باقا توری از کنیا ان کارتو پارتی از دانچنی ارموچی نه زالیان سریوز بود فکر اپنو خیلی سپلو با ورگا بیداز مایستروس ماوچه بلوبیس اخ کویتاز هرچه که باباد نویرسی سخم بیم ایزگم مولود نلده پروکاتسو نمیجر سویلی ایسه رو گوز از قلوپیس مصابق میلیه سخی شسن هرچونه بلات رو گوز ایسان بوز مگم که دارد خو گت گوید ورانه هر ماوز قبلو باست در دوبلی ره باست که نیسه سیس ورک مواخر خرس سخن تیپا ماوز قبلیس گارش سخن تیپا ماوز قبلیس پوزیسیا تسنو بیلیه تون چه اپاد گیو از مات پوستو چونو گاور کوه ویتو یک راگوی چه ایلی آوخ ماماشی گر کوه ساتون داد دید رو ومنی میسان هرتی در ماوز قبلو تو آره دست وقت میبونی اکسر کوه یارا پیدی آره مایسترو آلیس میسی دان پودزن بلیبیس تا مایسترو آلیس میسی میچی لیبیس آرسو دست اسی آر اپیلا رو روبرت ساکرتولو آلیس کارتولی خالخیس مایسترو آلیس ما مکاخلون دیز دست خوابید ایس بونه بریه آرسو دست ساکرتولو آر اپیلا میسی مارتوله بیس تون دست پریزیدنت بیس دان بفه بیس تا اصلا مایسترو بریک نبه روسی کیت مالیشو سایر توت سوالا پارا که این در اودیز دادو ماستن خلوشت بلو بادر آگای کاتستان دادو خلوشت بلو آرام دینا چند دوستن تونسا اسی خوی میتا بزرتا درتی کارا کنی شانسی ایبا تونو میت ویرا پس ویر ویت کوی نماشی ناری کو کتی سالیان بیوران نسو خیدا تو دامی جرب تان سیت پاک ایروشت کس مانی شویلی آرچه خلال آریس پولیتیکوس آن ماشی ناچی کو ایمیتورو ایس قوو تویسی کو پولیتیکاشی ունա ձիլ է ժուրնալիստի, սարասոտես արիկո, մեծ արմետա, իսարասոտես մարդոպուլ սարակետր դա ամսակ մշից, պոլիտիկաստան ախլոս իխով, ողովիրտը, դուտոն ասրով կիտխոտ մայն ուացխոսայութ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 յու ایمیس میخواد بیت راست خته بوده دخته با دگان سکوت هر ژورنالیست هر پوزیسی ساده کارتون کارتون سازگاری بیستم که در بله بیست میخواد بیت هر وقت این دانش خدای به میشم دکتر میلیس گاه که تصادف کرد ما پیره به ماتش ولی بیزی نیوانی شوم از میو پیکر پرو خیلی سکر ورگا بیداس نام آرخیس آسیتیک زیت دخور واس هم تقلص آسیتیک زیت گذا که تو است آسیتی سشوالی با ماس نمگونی خیلی تارکس تو که رامی ایک نبا گان سکوت ره بولی ეს ვერ იქნება ხანგრძლივი და სწრაფად აღმოიფხვრება. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ყველაზე საშიშმა წუთებმა გაიარა, ყველაზე საშიში იყო პროვოკაციაზე წამოგება და მაგალითად მუშტიკრივი მაესტროს სამფუძნებელი ჩემების ადგილზე. სპეციალურად მოიყმანა ჩემი აზრით ადამიანები, რომელიც კარგად გამოიყურებიან ამ თვალსაზრისით. თუმცა უნდა გითხრათ, რომ კონკრეტულად ამ შემთხვევაში არც დამფუძნებლები თორდნენ სულჩთაბიჭლებას ფიზიკურად ყველა კარგად ამოძრა მე არ ვიცი ახლა მე არასოდეს არ ვტრაბახობი იმით რაც არ შემიძლია და მე ვერ წამოწდება რომ თანსული და ალპინისტი ვარ მაგრამ ბატონია როსის ალპინისტობა შეიძლება ოდესმე კარგი იყო მაგრამ ახლა ცოტა მოიკოჭლებს იმიტომ დახმარება დაჭირდა იმ საბავშვო ბაღის ახ მოქმედები ჩასატარებლად რომელსაც ის უწოდებს თავის ქონებაში შესვლას სხვა შორის კარგად დაფიქრდეს ბატონიეროს სახლს ვართმევდნენ კარებს დაამტრევს და აი ნამდვილად დარწმუნებულია რომ სწორად მოქმედ არ არის სწორი და რაც თავარია თვითონ წამოწდა რომ მე ახლა ბევრამეს ვაკეთე ჩემი სახის გადასარჩენათო ну ასეთი კაცისგან კიდე არის მოსალოდნელი და ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევანი იმედია რომ ყველაფერი კარგად დასრულდება ჩვენ გავაგრძელებთ მაუწყებლობას ჩვეულ რეჟიმში დროებით გემში დროებით ჩემი კოლეგები სტუდიაში გააგრძელებენ